მოგესალმებით მეგობრებო, მე მქვია ილია, ეს არის ეფუტბოლის ეპიზოდი პირველი და განახებთ ჩემ გუნდს. აი ასეთი გუნდია. კარიბში ტერ შტეგენი მამადამ მყავდა, ვიყიდე და ეს გუშინ დავაგდე და დღეს გავალიარე 100 ვარზე. აქ შეწევაში ლევანდოვსკი, ეს კვარაცხელია, ეს ამ სახელი არ ვიცი. ისა ვან დაიკი, პედრი მავრდა ზამენაში. აქეთ კიდე ესენია, აი აქ კვარაცხელია მყავდა, მაგრამ ეხლა აღარ მინდა, იმიტომ რომ ეს კვარა რო ვიყიდე, მერე უკვე აღარ მინდა და ჩემი ტერ შტეგენი აკეთებს საოცრებებს. ერთხელ ისეთი ბურთი აიღო, კაი ხანის წინ და აქ რა ხდება? რა? აბა ამით დავიწყოთ რა. არ გვათამაშებდა და როგორც იქ და ამით მაინც დაიწყო. თამაში ვეთამაშებით. ჩემ როგორც ჩანს, ჩემზე მაგარი გუნდი ყავს. ბოდიში, ცოტა გაცებული ვარ. დონალდ ყოლია კარებში. ასრიანი ბაპე. აუ, ამას ის აყავს, მე რო ყავს 200. დაიწყე, აბა, მალე. მალე ველოდებით. დაიწყო. იწყებენ ისინი. მოდი, აქ არ გამოვიდა. ეთამაშება და ჯარიმა ჩვენი. პასი. ვიცეთ, მოდი. პასი, აი ასე. დავაი, დავაი, უტევთ. უტევთ. ჯარიმაში. არა, დონარუმასთან დარტყმას ვაჭერთ მეგობრებო, მაგრამ რაღაცა ჭედავს ცოტა თამაში. და ხანდახან ასე იქნება, აჭედავს თამაში. დღეს 15 წუთიანი არ იქნება მეგობრებო პირველი ეპიზოდია და ფუტბოლის და იქნება 10 წუთიანი. და მე-10 წუთზე უკვე დასრულებული იქნება თამაში ვიდეო და ჩაუჯექით. რატომაც და ლაიქები გვინდა მეგობრებო, ლაიქები. ჩვენ ვართ ეხლა 19 გამომწერზე, როგორც ნახე მე. და უნდა ავიდეთ ამ ვიდეოს გვქონდეს, მოდი 20 ლაიქი. ან და 5, იმიტომ რომ ჯერ 5, მერე ან და 10 მეგობრებო, 10 ლაიქი ამ ვიდეოს და ავიდეთ 30 გამომწერზე. და ჯიგრები ხართ, ვინც ამას გააკეთებთ. და ჩემი გამომწერი ვინცა მაგი ყოფილა პრო. ასევე შეგახსენებთ, რომ ჩახვიდეთ და გამოიწეროთ. აი ქვევით ახატია წითელი და უნდა არა, ნაცრისფერი და უნდა გააწითლოთ. დავაი. აბა, შვილო, ერთი წლის შემდეგ გელოდები. ვახ, ჩემი რა პასი გავიდა. ოპა, პასი. კვარაცხელია ეთამაშებოდა. კვარაცხელიას აქვს ბურთი. აქ შეტევაზე. და ჩვენი ჯარიმა მეგობრებო. დარტყმა აიღო, დონარუმამ აიღო. მოიგერია დონარუმამ. პირველ ტაიმი სრულდება. შეგახსენებთ, აქ პასი არ უნდა გამეკეთებინა, რადგანაც გავიტანდი, მაგრამ ასე მივიღე წყვეტილება. ეხლა დაგიბრუნდებით. აი მეგობრებო, დაიწყო მეორე ტაიმიც. აქ ჩამიწვა. იმეს ჩაუწვე კი კვარათი. და ვინცაც არ უყურებია მეგობრებო, PSG მოიგო გუშინ ამასთანავე ჩვენი შეტევა და დონარუმამ აიღო. აქ საფათო მომენტი იყო, მაგრამ რაღაც არა. მოიგო გუშინ PSG-მა არსენალს ეთამაშებოდა ჩემპიონთა ლიგა იქნება. ეხლა შეხვდება სახლში. დღეს არის ბარსა. ბარსა ინტერი. არსენალს 1-0 მოუგო. და პირველი მაინც კვარას გოლი იყო, რადგანაც პასი, ისეთი პასი საგოლე გადაცემა იყო ეს. რო გითხრათ, აქ შეტევაზე გადმოვიდნენ. უკან მოდი გავაკეთოთ პასი. პასი გავაკეთოთ აი მამაზე. კვარაცხელია. მოდი კვარაც ჩავატაროთ, აბა ჩავატაროთ. აი ასე პასი ისე დაუბრუნოთ კვარაცხელიას. კვარაცხელია ლევანდოვსკის გადაცემა, მაგრამ ლევანდოვსკი წაიქცა. აქ შეტევაზე მოდიან, მოდი აქ. მადლობა ძმა პასისთვის. კარგი შეტევა. აქ კარგი პასი, მაგრამ ეგრევე წამართვეს. სანამ ვიდეოს გადავიღებდი, შევხვდი ვიღაც 100-იანი მეკარე ყავდა. და თამაშმა გაქრაშა და მერე გამოვაგდო. და დასრულდა მეგობრებო. პირველი მათ თამაში დასრულდა და მეტი თამაში არ იქნება მეგობრებო. რადგანაც პატარა ვიდეო გამოდის და მაგიტომ. აი ახლა მოდი გამოვიდეთ. და ასევე თუ ვისაც გინდათ ჩემი სახე რო გამოჩნდეს, ეხლა ისე ჩანს, კარგად არ ჩანს, მაგრამ ვისაც რომ ისე გამოჩნდეს, გამოაჩინოს ჩემი სახე, ამ ვიდეოს უნდა ქონდეს 30. და ვისაც გინდათ რომ ისა რა ქვია, ერთი წუთი. ვისაც გინდათ მეგობრებო, შეგიძლიათ ანუ დამიმატოთ FC Mobile-ში და ერთ-ერთზე გეთამაშებით, მაგრამ არ მგონია რომ მომიგოთ. ზოგს შეიძლება ჩემზე მაღალიანი გუნდი ყავდეთ. აი ალბათ მე მყავს ერთი ძმაკაცი, სახელად მახო და მაგას ყავდა 101-იანი ადრე. ხო და ეხლა ყავს 106-იანი. და აი მეგობრებო, როცა ერთხელ ვეთამაშობდი ნუბს. ხო და ის რა ქვია, ჯარიმე გაუტანე ძალიან შორიდან, აი ამ ფეხბურთელის 103-იანი როა. და აი მეგობრებო, დამიწერეთ როგორ გავყიდო რო? 107-ზე მიმატებს? მეგობრებო, 107-ზე მიმატებს. სულ ერთია. ამ გენიდან რომელიმე. დავაი დავაყიდოთ. ჩემი მოკლებს ძმა. Oh my god, მეგობრებო. აი ეს იყო სულ ეს იყო და ნახვამდის, მაგრამ ეს 101-იანი როა, რამის მიზანით. მოხერხებთ, მოდი ეს გადავაყენოთ და შუაში შევთავსოთ. და დღეისთვის სულ ეს იყო.